აი, ხო გამოვიდა ბურჭულაძე და ამ წუთიდან ქვეყნის ხელისუფლება ვართ ჩვენ, რაღაც ხო ეგეთები ხო გელაპარაკათ, არა? ბიძინა ივანიშვილი დაიჭიროს პოლიციამ. მერე რო ეს ზოდელავა გამოვიდა და ეჰეი მომყევით ეხა მამაკაცური ძალა, რაღაცა კითხვები არ გიჩნდებათ ხალხო, აი ვინც მაგაში მონაწილეობთ. მაგალითად, აი ეგეთი კითხვა არ გიჩნდებათ, რომ რატო პრეზიდენტის სასახლე? არ ვიცი, აი კანცელარია, პარლამენტი, წყალკანალი, რა ვიცი, ბენზოგასამართი სადგური, არ ვიცი, რაღაცა ხო არის რაღაც ვარიანტები, ხო არის, არ ვიცი, აი მეტრო, არ ვიცი, აი რაღაცა ხო არის ლოკაციები. აი პრეზიდენტის სასახლისკენ რო დაძრა მურთა ზოდელავამ მამაკაცური ძალა თავის განცხადებით. აი ვინმეს რამე კითხვები არ გიჩნდებათ მანდ? ანუ რაში მიგაღებინეს მონაწილეობა მართლა? აი ანუ დავიჯერ ხა ერთი წელია ეგ ფლანგი გადიხართ, გადაიკეტა რუსთაველი, წავედით სახლში. 351 დღეა გადაიკეტა რუსთაველი, წავედით. ანუ ჯერ მანდ უნდა გაგჩენოდა რაღაცა კითხვები რაში მონაწილეობ, მაგრამ ნუ კაი რაღაცა რუტინაში გადაგივიდა. აი ოთხში რაც მოხდა, ხალხი რომელიც მანდ მაგას გაყევით. რამე კითხვა არ გაჩნდა თქვენ თავში დავიჯერო ბიჭო?